მსოფლიოში მხოლოდ წლიურად თამბაქოს მოხმარება 6 მილიონამდე ადამიანის სიკვდილს იწვევს. რა უწყობს ხელს მოხმარებელთა რიცხვის გაზრდას და როგორ აისახება არაპირდაპირი რეკლამა თამბაქოს რეალიზაციაზე? რა ფიქრობენ ექსპერტები ამ საკითხთან დაკავშირებით? 31 მაისი თამბაქოს სამბრძოლო საერთაშორისო დღეა, ამ დღის სლოგანი კი ასეთია: იგრძალოს თამბაქოს რეკლამა, პოპულარიზაცია და სპონსორობა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ინფორმაციით, თამბაქოს რეკლამირების აკრძალვა მოწევასთან ბრძოლის ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ საშუალებას წარმოადგენს. აიკრძალოს თამბაქოს რეკლამა, პოპულარიზაცია და სპონსორობა. ეს იყო თამბაქოსთან ბრძოლის დღესთან დაკავშირებით გამართული კონფერენციის მთავარი სლოგანი. შეხვედრის მონაწილეების აზრით, სახელმწიფო ვალდებულია თამბაქოს რეკლამირების აკრძალვას ადვოკატირება გაუწიოს. ამ დღეს განიხილება მწევალობასთან დაკავშირებული ჯანმრთელობის რისკებისა და თამბაქოს მოხმარების შემცირებისაკენ მიმართული პოლიტიკის ადვოკატირება. იმასთან ერთად, რომ მოსახლეობის ინფორმატიულობის დონე გაიზრდება და ამასთან მიმართებაში უკვე მუშაობს რაღაც გარკვეული სამუშაოები, რეკლამირების აკრძალვაც გარკვეულ შედეგს მოგვიტანს. სიგარეტის მოწევა გლამურულობისა და თანამედროვეობის ასოციაციას იწვევს. კომერციული კომპანიები ხშირად აიგივებენ მოწევას სტრესის მოხსნასთან, ახალგაზრდობასა და პიროვნულ თავისუფლებასთან, აცხადებს კომუნიკაციის სპეციალისტი ნათია სირაბიძე. იგი თვლის, რომ პროდუქციის არაპირდაპირი რეკლამირება ხშირად ამართლებს, რაც მწევლების რიცხვის მატებაზე აისახება. რეკლამებმა დააწყებინა ქალბატონის მოწევა, რადგანაც აი ერთ-ერთმა თამბაქოს მწარმოებელმა გააკეთა რეკლამები, სადაც ძალიან გლამურული ქალბატონები ეწეოდნენ სიგარეტს. ნებისმიერ რეკლამა და მარკეტინგული საშუალება ნაწილობრივ აუცილებლად მოქმედებს აუდიტორიაზე. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად კარგად არის მიზნობრივი აუდიტორია შერჩეული და რამდენად კარგად არის მეთოდი შერჩეული. საქართველოში მე ვფიქრობ, ძალიან კარგად მოქმედებს ნებისმიერი რეკლამა და პროპაგანდა, რადგანაც მოწევა ჩვენთან ისეთ სამარცხვინო არ არის, როგორც თქვათ ამერიკაში. ექსპერტ პაატა აროშიძის აზრით, თამბაქოს წინააღმდეგ კამპანია სკოლიდან უნდა დაიწყოს. მისი აზრით, საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ სიგარეტის რეალიზაციისაგან შემოსულ თანხას სახელმწიფო ბიუჯეტში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. თუმცა ამ შემთხვევაში ხელისუფლება ჯანდაცვის პროგრამების დაფინანსებისთვის საჭირო თანხებს დაზოგავს. მაქსის ან მხოლოდ და მხოლოდ გარკვეულ წილად აი სიგარეტის მოწევის თავისარიგებლობის დანიშნულება და მეტი ამ შემთხვევაში არაფერი, მაგრამ ეხლა ნუ გარკვეულ წილად, როცა აქციზი გაიზრდება და მწველთა რაოდენობა არ შემცირდება, მაშინ უფრო მეტი შევა, მაგრამ თუ შემცირდა მწველთა რაოდენობა, მაშინ გარკვეული რაოდენობის თანხები იმ სოციალური და ჯანდაცვის ბიუჯეტიდან გამოთავისუფდება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის წევრი 2005 წელს გახდა, თუმცა თამბაქოს კონტროლის კომისიის პირველი სხდომა 2013 წლის მარტში გაიმართა. სხდომაზე სამომავლო პრიორიტეტად არამწეველი ადამიანების ჯანმრთელობის დაცვა გამოცხადდა.